მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნიკა და დღეს მე გადავიღებ Clash Royale-ს და მოდი დავიწყოთ მეგობრებო. მე ვარ ჩემს პირველ აკაუნტზე და მოდი ვითამაშოთ. ამ აკაუნტზე ვარ მეორე არენაზე და მეორე აკაუნტზე მეოთხეზე, როგორც ვიცით და მოდი გავაკეთოთ live შეტევა და ვნახოთ რა გამოგვივა. დავიწყოთ. იმედი მაქვს კარგი ვიდეო გამოვა და დალაიქეთ ვიდეო. ცოტა ხმა ჩაუწევ. და მოდი დავიწყოთ. აქ დაგვისო ვალკირია, მოდი ჩვენ დავუშვათ ჰანთერი და შორნელავსოთ ვიჩი. ნახოთ, დაგვისო მუშკეტერი. როგორც ხედავთ, და ასე ვიჩი, მოდი მოვეს ვიჩი ფაიერბოლს. და მოდი ნახოთ რა გამოხდება. ხელა ჩვენ განაგზავნა მოდი ვიცხოვ ფაიერბოლ გობლინ ბარელი როგორც გამოვა მინი პეკა ჩვენ ვიცხოვ მინი პეკა განაგზავნა და 1225 დაუტოვეთ თაურებზე ძალიან კარგი და მოდი აქეთ ხიდან ბოლოდან გავუშვათ ჰოგრაიდერი იმედი მაქვს მიახსნა თაურერამდე აქ დაგვიშვა ისე ვოლკირიე მოდი ისევ ჩვენ დავუშვათ ჰანთერი და მეგრაც ჰანთერი განადგურა ვოლკირიეს კი განადგურა და ჰოგრაიდერი მივიდა და რამდენიმეჯერ დაარტყა აქ ბეიბი დრაკონი გამოუშვა რის მოდი გავანეოთ საერთოდ თავს და ნახოთ რას იცავს. ეს ის ბოლი ვერ უნდა დააკლოს. აი მეგობრო 1150 დაუტოვა, მაგრამ არა უხავს მოდასა ტელეფონი. აი მინი პეკას დაუსაც ტელეფონ არმი და იმედი მაქვს ახლა ავიღებ თავს. ასე დაგისვა თვითონაც ტელეფონ არმი და ახლა ეს გადაიდეს განადგურებო. ხოგრაიდერმა ორჯერ დაარტყა ძალიან კარგი და ასევე დაგვისვა აქ ხოსათი ჰანთერი მანდოცა ვოლკირიე და გობლინები სპიარ გობლინები და იმედი მაქვს ჰანთერი განადგურებს მას ასე აქ დავსვათ ვიჩი ორმაგი ელექსირები დაიწყო მოდი აქ ხოსათ ელეტონ არმი და ვისროლოთ გობლინ ბარელი და იმედი მაქვს ამას განადგურებს ჩვენი ჰანთერი და ვიჩი და აი მეგობრებო განადგურა აგრეთვე ჰოგრაიდერი და იმედი მაქვს თავს ავიღეს და მე მგონი კი მეგობრებო ავიღეთ ავიღეთ და ახლა დავსვათ ისე ვიჩი არა მეგობრებო ხუთი შეგა დავსვი რადგან ვოლკირიე და ვისვა ვიჩთან და მოდი ჩვენ დავსვათ ჰანთერი და ასევე დავაერევოთ ესე და იმედი მაქვს მოუკლავთ ვიჩს რადგან არ მინდა რომ თაუერი ამიღოს მან დაგვისა ბეიბი დრაკონი ძალიან ცუდი ვეშო ფაიერბოლი იმედი მაქვს ვერ მიცდება და მეგობრებო მოვიგეთ რამე ისრებიან რამე აგესროლა და იმედი მაქვს მოვიგეთ კი მოვიგეთ მეგობრებო ძალიან მაგრად გადავჩი ხო ნახეთ მოდი მოვითხოვოთ ჰოგრაიდერი და მოდი ნახოთ მეგობრებო აქ ყავს ბელუნი და სჭირდება 1000 გოლდი და ძალიან მინდა რომ ვიყიდო 6 საათში იწლება და 1000 გოლდი მჭირდება იმედი მაქვს შევაგროვებ ნახოთ დაგვისვა ჯაიანტი მოდი ჩვენ გავუშვათ ვიჩი ცოტა ხანში ჯერ არა ფუტლევლიანი ჯაიანტი აი ახლა გავუშვათ ვიჩი და ნახოთ დასვა მუშკეტერი და მოდასვა ცისკელეტონ არმი და მუშკეტერი განადგუროს და მოვიგერიეთ ეს შეტევა და სამლეველიანი მოწინააღმდეგე ხდება მეგობრებო დადგა გობლინ ბარელი და მიდია შეტევაში იმედი მაქვს რომ ამ თავს ავიღებ იმედი მაქვს ძალიან დიდი მოვლენა ავიღეთ კი კარგია მოდი დავაკეთოთ ჰანთერი და გავისვა
პრინცი, რომელიც ჰანტერს მიუბრუნდა და ძალიან დიდი შეცდომა დაუსწრო და თავდაპირველად თავდაპირველად ძალიან დიდი დიმეჯი გაუკეთეთ. მან ერთი შედიდი მოდი გავაყოთ სკელეტონ არმი. ნახოთ, ახლა ფოგრაიდერი იმედი მოსამე ფოგრაიდერით. ნახოთ, ნახოთ. Мы დებაიში ფოგრაიდერი და აუზეთ თაუბერს. დავუშვათ ამცი და ასევე ჯაიანტი დავუშვათ სკელეტონ არმი და ეროსი ისმენა დავუშვათ ფოგრაიდერი და წესით უნდა მოვიგოთ გუნდი ხარდია დავუშვა ნახოთ ნახოთ და მოვიგეთ მეგობრებო დავუშვათ ეროსი და მოვიგეთ ზედი ზედი ორი ორი მოგება, ეს ძალიან კარგია. და მოდი გავაკეთოთ კიდევ ერთი შეტევა. აგე შევასრულოთ ერთი ქვესტიც. Play through და ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. და ვიღაც ამ დაგვიდონაკა ჩვენი ჰოგრაიდერი. ძალიან კარგი, ერთით მაკლია მეგობრებო და გადავიყან მეხუთე ლეველზე. და მოდი კიდევ ერთხელ შევიდეთ და ვიბრძოლოთ. ნახოთ რა გამოგვია. ხუთ ლეველიანი მოწინააღმდეგე ყავს და დაველოდოთ რა სითამაშებს. მოდი გავხოთ ჰოგრაიდერი. დაგავხოთ ჯაიანტ სკელეტონი. ასე პრინცი და მოდი პრინც გავხოთ ჩვენი სკელეტონ არმი და ჯაიანტ სკელეტონი გავხოთ ჩვენ ჰოგრაიდერი. და ასე გვიმბარეს არის ისრი. აი აქ ისრი ახლა მიგდება და რადგან მიჭირდება ვიჩი. მე დავსვა. ჯაიანტ სკელეტონი დააგდეთ საკუთარ გუნდს და ხანდახან ძალიან ადგილებს. აქ ბეიბიო კონფესაურს უკავს, მაგრამ ვოლს ვერაფერს ვერ დააკლებს. ხანთერი, ხანთერი, ხანთერი. დავსვა ვიჩი აქ ხარეს, მან დავსვა თავისი მინი პეტა სხვაერმა გარვესვი, არ მინდა. მაგრამ ვიჩი ძალიან ადგილებს, იქით მე გონთავს ერთ დარტყა და მოდი წავიდეთ ჩვენ შეტევაში. ამ დაგვისა ვიჩი ძალიან ცუდია, მოდი დაიებული ესროლოთ და ამდაც არ გინდა. ახლა ჩვენი მინი პეკა და ეს თავერი წავიღეთ. ნახოთ, ნახოთ, ასროლოთ გობლინ ბარელი. და იმედი მაქვს ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოვიგოთ. დადი ახ მეგობრებო მოვიგოთ. და ნახოთ, ნახოთ, კიდევ ერთხელ ვითამაშოთ. სანამ არ წავაგებ მეგობრებო, იქამდე ვითამაშოთ. და იმედი მაქვს კიდევ მოვიგებ, ძალიან დიდი იმედი მაქვს. და მოდი შევიდეთ. ისევ ხუთ ლეველიანი მოწინააღმდეგია. და ნახოთ, დაველოდოთ. ახლა სკელეტონ არმი და ვიჩი. მოდი მე აქ ეროუსებს დავუშვებ მოკლედ და დავსვამეთ ვიჩს და ასე ფაიერბოლს დავესრი და ნახოთ, ნახოთ. ასე აქ დავუშვა პრინცი, პრინც აუცილა და დავუშვა მე სკელეტონ არმიის, იმედი მაქვს პრინცი არ მიათავებს და მივიდა. ახლა ძალიან დიდი დიმეიჯი გაუკეთა ჩვენს თავს. ძალიან ცუდია, მოდი ახლა გობლინ ბარელი აღდგა, თქვა გობლინ ბარელი და ის პეტონმა გაიგო გობლინ ბარელი და მიუძინე თავზე. ეს თავი რა უნდათ? ანუ აგინა მეგონია, აი მე ვერ ჩავიგეთ. ანუ ჰოგრაიდერი. ამან გავს ბეიბი დრაკონი ძალიან ცუდია, გამოიშვა ასე სკელეტონ არმი, თუმცა ერთი ეროის გამოიშვა. მინიონები ალბათ აგიღებს თავს. მაგრამ კარამბონია. არა, ვერ ვიღო, მაგრამ მალე აღვიღო ძალიან მოგვიგო კაცი.
Ასეთ გავაგზავნეთ ძალიან მალე შეგვიძლია 1000 გოლს და ვიყიდიდეთ ფილმს და მოგმართეთ. ახლა რა გამოვივა? ეს მეოთხე შეტევა მე მგონი და ნახოთ. ას თამაშია ჩვენ მოკავშირე. დაგვიშვა პრინცი და მეგობრებო ეროს ნაკადაში არის და მოდი ფაიერბოლი. და ძალიან კარგად ითამაშა ჩვენ მოკავშირე და მოდი. მანთელი და აფოსოლები და ვინ რაღაცა გინდა რომ ვიჩმა პრინცმა აღმოჩენი თავი კითხავდა და აღგანიშნა ვიტოლაშე ეკა ძინცდება უკვე და იმედი მაქვს მოკვდება პრინცი და ვერაგუღები ჩიმთავი ეს ვერაგუღეს და ტიპო საწურავად დაშოთა ვიჩი თუნდა საქმეს მოიმოქმედა ჩვენი მოწინააღმდეგე მარცხენა ხიდან მოდი ბომბერი და მარჯვენა ხიდან ჩვენ გავუკეთ ვიჩი ამანდას მინიტოტა ჟენეთ სუდადი თამაშა ჩვენი მოწინააღმდეგე და იმედმეც ამ სუდა თამაშს მოიწევს და არ გთავარი გოზა გოგრაიდერი კარგი შეკვეთმოდია ის ერთასაო გობინბარელი ქიმთაუერზე რადგან ამ თავებს ამას მიზგება და თავიზეთ უკვე მოდი ჩვენში დავუკეთ ტეკა და მოუგეთ მეგობრებანი იგი უბრალოდ ეს არის მოთოფოთუნე ოთხე მოგება ზედა და ნახოთ ნახოთ მოდი კიდე ერთხელ ვითამაშოთ და ეს იქნება ბოლო ხელი მეგობრებო ბოლო მაგრამ უნდა ძალიან დიდი ვიდეო გამოვიდეს და კიდე 5 ლეველიანი მოწინააღმდეგე ხდება და დავაყრებული ვსურათ ნახოთ დაგვისვა მანაც ვიჩი მეავიშე ეს ფაიერბოლს რადგან არ მინდა რომ ჩვენი ვიჩი განადგუროს ასევე გამოცხობა ჰანთელ და დავსვავ და ნახოთ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები მან დაგვიშვა პრინცი და დაგვერთა მეგობრებო მოკლედ ერთთავს აგიღებს ან ვაფს საერთოდ დაგვასამებს მოგვიშვა ევროპისტი და ჩვენ ამოწინააღმდეგე ძალიან კარგად ძალიან კარგად ითამაშა და მე მგონი აგიღო კიდეც დაგვასამა მაგრამ თამაშ აზრი აღარ ჩა მაგრამ იქნება იმედი მაქვს არ მოგეწონათ ვიდეო და იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო და ლაიქებს გამოიწერთ არხს და ნახვამდი ის თქვენთან იყო ნიკა გამოიწერთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და ნახვამდი მეგობრებო